საღამომშვიდობის. პირდაპირ ეთერშია მარნეული ტივის საინფორმაციო გამოშვება. დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს მარნეული ტივის საინფორმაციო სამსახურთან ერთად მე კაერაძე და სალო სალახი წარმოგიდგენთ. Салам Айрам Харбинизе. Марнели Телевизиясын командасы ile birlikte мен Сала Салахлы ve EK Eradzini təqdim edəcəyə xəbər buraxılışı efirdədir. Masobrivi vaksinatsiyis pargilebshi dğes Marneulis Jo Hospitalsis klinikashi koronavirusis saçinamdego atsrebi mimdinareobda. Atsrebis mimdinareobas Marneulis munitsipalitetis meris movaleobis shemtsrulebeli Saul Tabatadze adgilze gaetsno. მარნეულში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია აქტიურად მიმდინარეობს. ვაქცინაციის პროცესს მარნეულის ჯო ჰოსპიტალის სამედიცინო კლინიკაში მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობის შემსრულებელი საურ ტაბატაძე ადგილზე გაეცნო. მიმდინარეობს ინტენსიური ასრის პროცედურა. რამდენიმე დღის წინათ მივიღეთ ფაიზერის ვაქცინა. ინტენსიურად მოხდა დაჯავშნა და დარეგისტრირება მოქალაქეებისა. შეიძლება ითქვას, რომ თვითონ პროცესი ძალიან მაღალ ტემპში მიმდინარეობს. აცრა ხდება დაახლოებით დღეში 80 და ცოტა მეტი პაციენტების. მოსახლეობას შეგნებული აქვს ის აუცილებლობა, რომ ჩვენი გადარჩენის ერთადერთი საშუალება გახლავთ სრული ვაქცინაცია და შესაბამისად ეს მოქალაქეობრივი უვალი გათავისებული აქვს და მიმდინარეობს ეს პროცესი დადებითად და ძალიან კარგი ინტენსივობით. ჯო ჰოსპიტალის მარნეულის სამედიცინო კლინიკა იმ მოქალაქეებს, ვინც კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით იცრება, წახალისების მიზნით სპეციალურ აქციას თავაზობს. ჩვენი დაწესებულება ჩართულია ვაქცინაციის პროცესში, ვაქცინაციის დაწყების პირველივე ეტაპიდან. ამჟამად ვაწარმოებთ ვაქცინაციას ფაიზერის, ასტრაზენეკას და სინოფარმის ვაქცინებით. როგორც ხედავთ, მომართვიანობა არის მაქსიმალურად მაღალი. ჯეო ჰოსპიტალსი, ჩვენი კომპანია, წახალისების მიზნით ჩვენს დაწესებულებებში ვაქცინირებულ პაციენტებს თავაზობს საკმაოდ შეღავათიან ტარიფებს ლაბორატორიულ და ინსტრუმენტულ კვლევებზე. სტუდენტი ვარ, იქიდან დაიწყებ, სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი ვარ. რა თქმა უნდა, გავიკეთე COVID ვაქცინა, ფაიზერის ვაქცინა გავიკეთე და ვფიქრობ, რომ ყველა მოქალაქისთვის უმნიშვნელოვანესია, რადგან ოდესღაც დაუბრუნდეთ ისო ნორმალურ ცხოვრებას და ჩავდგეთ ჩვეულ რიტმში. 28 ივლისის მონაცემებით მარნეულში COVID-19-ის საწინააღმდეგო აცრა 2000-ზე მეტმა მოქალაქემ უკვე ჩაიტარა. Bugün Marnie'nin C Hospital klinikasında kütləvi peyvəndlənmə həyata keçirildi. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Marnie'də koronavirusa qarşı peyvənd olunma fəal şəkildə davam edir. Marnie'li bələdiyyə merinin səlahiyyətlərini icra edən Zahar Topadacı C Hospital klinikasında peyvənd prosesi ilə yerindəcə tanış oldu. Peyvənd olunma prosesi davam etdirilir. Bir neçə gün bundan əvvəl faizli peyvənd aldıq. Vətəndaşların qeydiyyəti intensiv şəkildə həyata keçirildi. Prosesin özü demək olar ki, çox yüksək templə davam edir. Gündə 80-dən çox vətəndaş peyvənd olunur. Əhali tək çıxış yolunun peyvənd olunmaq olduğunu yaxşı bilir. Müvafiq olaraq bu vətəndaş borcu müsbət şəkildə yerinə yetirilir. Marnie'nin C Hospital klinikası koronavirusa qarşı peyvənd olunan vətəndaşlara xüsusi aksiyalar təqdim edir. Təşkilatımız peyvənd olunma prosesinə ilk başlandığı gündən qoşulub. Hal-hazırda Pfizer, AstraZeneca və Sinopharm peyvəndi vurulur. Gördüyünüz kimi tələbat maksimal şəkildə yüksəkdir. C Hospital peyvənd olunmuş şəxslərə aksiyalar müxtəlif güzəşlər təklif edir. Maksimal olaraq mağali studenti var. Tibbi sahənin nümayəndəsiyəm, yəni tələbəyəm. Pfizer ilə peyvənd olundum. Düşünürəm ki, əvvəlki həyatımıza qayıtmaq üçün hər bir vətəndaş üçün bu çox əhəmiyyətlidir. İyulun 28-nə olan məlumatda əsasən, Marnie'də artıq 2000-dən çox vətəndaş COVID-19 əleyhinə peyvənd olunub. კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია მარნეულში აქტიურად გრძელდება. ვინ ჩაიტარა დღეს COVID-19-ის საწინააღმდეგო აცრა მარნეულის ჯო ჰოსპიტალის კლინიკაში? ამის შესახებ ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. COVID-19-ის საწინააღმდეგო აცრა ჩაიტარა მარნეულის მუნიციპალიტეტის სამხედრო აღრიცხვის გაწვევისა და მობილიზაციის სამსახურის უფროსმა ფაჟაშუბითიძემ. ავიცერი COVID-19-ის საწინააღმდეგო იმაჩნიეს ჩემთვის ავალდებულოთ ასევე ყველას მოუწოდებ, რადგანაც
უფრო დაცულად მიმაჩნია ჩემი თავის და რომ სხვა ოჯახის წევრებს და საზოგადოებასაც გაუფრთხილდე ამით. ამ დროისთვის მარნეულში, ჯო ჰოსპიტალის სამედიცინო კლინიკებში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია აქტიურად მიმდინარეობს. Bugün hərbi çağırış xidmətinin rəhbəri koronavirus əleyhinə peyvənd olundu. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Marniyeli Belediyesinin hərbi xidmətə çağırış və səfərbərlik xidmətinin rəhbəri Baja Şubiditsə də koronavirusə qarşı peyvənd olundu. Koronavirusə qarşı peyvənd olundum. Hər birimiz üçün bu əhəmiyyətlidir. Həmçinin hər kəsə çağırış edirəm ki, özlərinin sağlamlıqları ilə birgə başqalarının sağlamlıqları üçün də peyvənd olunsunlar. Hazırda Marniyenin C Hospital klinikasında koronavirusa qarşı peyvənd olunma aktiv rejimdə aparılır. Kartveli dziudoist İlaşa Bekauri olimpiyuri çempiyoni qaxta. Mən am qamarcubas 31 ilis asakşi miyaqciya. Detalebit çöni siyujeti. Kartveli dziudoist İlaşa Bekauri Tokios olimpiyuri tamashebis çempiyoni qaxta. Laşa Bekaurma საქართველოს ოლიმპიურ ნაკრებს პირველი ოქროს მედალი მოუტანა. Ფინალში Bekaurma 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში გერმანელი 24 წლის ედუარდ ტრიპელი ვაზარით დაამარცხა. ხუთი წამი, ხუთად ხუთი წამი. Şebizliya şito gadi tatambidan ar ari problema 2 1 Laşa Bekauri olimpiuri çempioniya gilotsam qelas bravo Laşa ai ese olimpiuri çempioni 90 kilogramshi germaneli damarçebulia şen gaixare Laşa Bekauro 31 წლის ქართველი ძიუდოისტი ლაშა ბექაური კახეთში, დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ არხილოს კალოში ცხოვრობს. ლაშა ბექაური 2021 წლის ოლიმპიური ჩემპიონია. გიორგი ჯიდოჩი ლაშა ბექაური ოლიმპიო ოინლარნინ ჩემპიონი ოლდუ. Gürcistanlı judoçu Laşa Bekauri Tokyo Olimpiya oyunlarının çempiyonu oldu. Laşa Bekauri Gürcistan Olimpiya yığmasına ilk kızıl medal getirdi. Finalda Bekauri 90 kilogram çeki dərəcəsində Almanyalı 24 yaşlı Eduard Trippel Vazarı məğlub etdi. Xuti cami, xutat xuti cami. Şebizliya şito gadi tatambidan ar ari problema. 2 1 Laşa Bekauri olimpiuri çempioniya. Gilotsam qelas. Bravo Laşa, ai ese olimpiuri çempioni. 90 kilogramshi germaneli damarçebulia. Şen gaixare Laşa Bekauro. 21 yaşlı gürcü judoçu Laşa Bekauri Qaxetin Dedoplis Tsxaro belediyesinin Arxilo kəndində yaşayır. Laşa Bekauri 2021-ci ilin olimpiya çempionudur. დღეს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა კვირიკესა და ივლიტას ხსენების დღეს აღნიშნავს. ამ დღეს კვირიკობასაც უწოდებენ. კვირიკობის შესახებ ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. წმინდა კვირიკესა და ივლიტას მიმართ ოჯახური ბედნიერებისა და სნეულ ყრმათა სწრაფ განკურნებისთვის ლოცულობენ. წმინდალების სახელობის ტაძარი ქალთული მონუმენტური ხუროთმოძღვრების უმნიშვნელოვანესი ძეგლი მე-11 საუკუნეში ააგებული. აქ დაცულია მე-12 საუკუნეებით დათარიღებული წმინდა კვირიკეს რამდენიმე ძვირფასი ხატი. წმინდა მოწამე კვირიკე და ივლიტა მცირე აზიაში, ლიკაონიის ქალაქ იკონიაში ცხოვრობდნენ. დიდებული გვარი შთამომავალი ივლიტა ქრისტიანი იყო. იგი ადრე დაქვრივდა და ერთადერთ ძეს ჩვილ კვირიკეს კეთილმსახურად ზრდიდა. როდესაც იმპერატორმა დიოკლეტიანემ მართლმორწმუნეთა დევნა დაიწყო, წმინდა ივლიტა შვილთან ერთად გაიხიზნა და გლახაკთა შორის ცხოვრება დაიწყო. თუმცა წმინდა მოწამე კვირიკე და ივლიტა მართველ ალექსანდრესთან დაასმინეს, მან კიდე დაშვილი აწამა. Bugün Pravoslav Kilisəsi Kivrikova gününü qeyd edir. Müqəddəs Kivrikova və İvlitaya ailə xoşbəxtliyi və xəstə övladlarının tez bir zamanda yaxşılaşması üçün dua edirlər. Gürcü monumental memarlığın ən əhəmiyyətli abidəsi olan kilisə 11-ci əsrdə inşa edilib. Burada 11-12-ci əsrlərdən qalma Kivrikenin bir neçə qiymətli ikonası, o cümlədən xaçın bir hissəsinin yerləşdiyi Şaliyanın emaya ikonası qorunur.
Kürik ve İvlita, Küçük Asya'nın Nikaonia bölgesindeki İkonium şehrinde yaşayırdılar. Şanlı ailenin neslinden olan İvlita Hristiyan idi. Evveller dul kalmış ve yegane oğlu Körpe Kürikeni xeyriye yolu ile böyütmüştür. İmperator Diokletian ortodoksalları təqib etmeye başladıkta İvlita oğluyla ayağa kalktı ve Glahkalar arasında yaşadı. Ancak Kürike ve İvlita hükümdar Aleksandre'nin sözlerini dinledi ve ana ve uşağa işkenceler verdi. Ahlakim nakot ram nişnolovani mavlene biti o gamurçeuli otdar ve İvlisi. Ateş şu da sorumuzda tertmedetiriz. Özler ve Eurisk, Ahetis Mefya Erekle Meore Amartıqıps İranist Aktis Pretendents Azet Khans, İrbulahis Bıcalaşı. Ateş şu da sotmozda tertmedetiriz. Özler ve Eurisk, Safrangetis Revolucijis, Uzdaur Moğazis, Maçoris, Maximilian, Robespierre, Sada Louis, Ardoğan, Saint-Just, Sajarot Giliodin Azetavi Mohkvetes. Ateş Rvaz Uzda Ertetiriz, Özler ve Eurisk, Perun, Esmanitiskan Damovi de Blabagamu Açıqadak. Ateş Rvaz Totmedetiriz, Özler ve Eurisk, Avstriya, Ungrihma, Omigamu Açıqada Serbet. Dayıts kopir verim sopriyom. Ateş kras samuzat etmedetris ozdarva ödris. Rvam teli orimiyatedi magnitudis tankşanis mitizman çileçi. Ora sormuzda oriyatas şudas samuzat kradam yani imşerbla. As samuzda otriyatas rvay sormuzat etmedeki daşalda. Oriyatas kututris ozdarva ödris. Trobit İrlandi ori respublikori armiyat çitiloet İrlandiyaşi ozdaatriyani şey yarahebuli kampaniye şetbotis şesahetat xadeps. Ateş kras ozdat xradris ozdarva ödris dayı badajak linkene diyonasisi Amerikis şerte kuruştadebis xotili prezidenti. Ozdarva ödris მართლმადიდებელი ეკლესია კვირიკობას აღნიშნავს. İndi isə 28 iyulun hansı hadisələrlə seçildiyini izləyik. 28 iyul 1751-ci ildə Qaxitiya kralı 2-ci Erekli Qırbulaq döyüşündə İran taxtına iddiaçı Azad xanı məğlub edib. 28 iyul 1794-cü ildə Maximilian Robespierre və Louis Antoine Saint-Just Daxil olmaqla Fransız inqilabının 22 figuru açıq şəkildə qilyotin üzərində kəsilib. 28 iyul 1821-ci ildə Peru İspaniyadan müstəqilliyini elan edib. 28 iyul 1914-cü ildə Avstriya Macaristan Serbiyaya müharibə elan edib. Birinci Dünya müharibəsi başlayıb. 1976-cı ilin 28 iyul tarixində Çində 8.2 bal gücündə zərzələ baş verib. Nəticədə 242.769 vətəndaş ölüb, 164.851 isə yaralanıb. 28 iyul 2005-ci ildə müvəqqəti İrlandiya Cumhuriyyət ordusu Şimali İrlandiyada 30 illik silahlı kampaniyanın dayandırıldığını elan edib. 28 iyul 1929-cu ildə Amerika Birləşmiş Ştatlarının prezidenti Jacqueline Kennedy Onassis anadan olub. 28 iyulda Pravoslav kilsəsi Qvirigova gününü qeyd edir. Საქართველოში გასული დღეღამის განმავლობაში COVID ინფიცირების 3141 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსით 20 მოქალაქე გარდაიცვალა. კორონავირუსის სტატისტიკა ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Განვლილი დღეღამის განმავლობაში COVID ინფიცირების 3141 ახალი შემთხვევიდან თბილისში გამოვლენილია 1648 შემთხვევა. აჭარაში 438, იმერეთი 260, ქვემო ქართლი 152, შიდა ქართლი 132, გურია 54, სამეგრელო ზემო სვანეთი 129, კახეთი 186, მცხეთა-მთიანეთი 70, სამცხე-ჯავახეთი 43, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი 49. ამ დროისთვის საქართველოში კორონავირუსის 410,830 შემთხვევაა დადასტურებული, მათ შორის გამოჯანმრთელდა 367,597. გარდაიცვალა 5,751 პაციენტი. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirusa 3141 yoluxmalı qeyd alınıb. Epti vəziyyətlə bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirusa 3141 yoluxmalı qeyd alınıb. Son 24 saat ərzində 1509 vətəndaş sağalıb, 20 pasiyenti isə dünyasını dəyişib. COVID-19 pandemiyasının yayılmasından bugünədək ümumilikdə yoluxmalı 410.830 təşkil edir. Onlardan 277.597 vətəndaş sağalıb, 5.751 pasiyenti isə dünyasını dəyişib. 64 nəfər karantin rejimində, 5.256 nəfər stasiyonlarda həkimlərin nəzarət altında, 1.798 nəfər isə klinik otellərdə qalmaqdadır. Maktadır.
ასეთი გახლდათ 28 ივლისის მარნეული TV საინფორმაციო გამოშვება. Ახალი ამბების დასრულებისთანავე თქვენ წინ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი გელით. Მე კეთილი სურვილებით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის. 28 ივლისს ხაბარ გურახლოს შესანაჩათ. Საბანჰავა პროგნოზი სიზი გაზდაირ. Სალამ, სალამ, აკალ.